მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ვიწყებთ ჩემს ავტორო გადაცემას „ცუდი სოფელი“, რომელიც მიძღვნილი არის გვარების წინამძღოლთა დარბაზზე, კერძოდ გვარების ისტორიაზე. ჩემო ძვირფასებო, ჩვენ ტრადიციულად მოძოული გვყავს ხოლმე სტუდიაში გვარის წინამძღოლი, რომელსაც დაუსვავთ თავის გვარის გარშემო შეკითხვებს და დღეს ჩვენი სტუმარი არის უძვირფასესი პიროვნება, ერგემლიძე მერაბი, ერგემლიძეების გვარის წინამძღოლი, თათარიგის პოლკოვნიკი. თქვენ კარგად იცით, რომ ჩვენ წინა გადაცემებში გენერლების ყოლდა მოწვეული და ისე რომ ჩვენი გადაცემა განებივრებული არის იურისტებით და ისეთი ხალხით. ბატონო მერაბ, პირველი შეკითხვა ასეთი იქნება. როდის დაილოცა თქვენი გვარი, რომელ წელში, რომელი ხატი აირჩია გვარმა და რამდენი ხარ გვარში? ჩვენი გვარი დალოცა უწმინდესმა და უნეტარესმა 2012 წლის 22 აპრილს სამებაში, სადაც გვარის და გვარიშვილობის ხელმძღვანელი თქვენ მზადდებით. გვარში ვართ, არ არის ეს მრავალრიცხოვანი გვარი სამწუხაროდ, დაახლოებით 1000-მდე. ცოტანია. Და განფენილია საქართველოს სხვადასხვა რაიონებში, ძირითადად იმერეთში, კახეთში, ქართლში და თავისუფალ თბილისში. რამდენი ხარ ეს არის, რომელი ხატი აირჩია გვარმა? გვარმა აირჩია ჩვენ შევქმნით ჩვენი ხატი, კონკრეტულად გვარის ხატი, მაგრამ ჩვენ გვფარავს, ვინაიდან გვფარავს მარიამ ღვთისმშობელი და წმინდა გიორგი, აი მათი მფარველობის და მადლის ქვეშ ვართ. ეს ხატები დააწერინეთ და ეს ხატები აკურთხებინეთ? დიახ, დიახ. ორივე ხატი. ორივე ხატი ვაკურთხებინეთ. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. 22-ში, 23 ივლის მანამდე, როდესაც კავშირი ჩამოყალიბდა ოფიციალურად, თორე ორგანიზაციულად, თორე მანამდე ჩვენ ქონდა ეს ფაქტიურად ჩამოყალიბებული ვიყავით, მაშინ წინა საღამოს, როგორც ძალიან წესია, მივიტანეს სამების ტაძარში, ღამე გაათიეს ამ ხატებმა და შემდეგ დაბრუნებული იქნენ ჩვენ საგვარეულო ადგილებში. ერგემლიძეები საიდან მოდიხართ? აი თქვენი ძირი საიდან არის? ჩვენი ძირი არის მესხეთიდან. აა. როდესაც თქვენ კარგად მოგეხსენებათ, მე-13 საუკუნის დასაწყისში, ჯერ მანამდე, როდესაც ისლამი, ტაო კლარჯეთი და ჩვენი ძიძველი ქართული მიწები სამცხე და საათაბაგო წაიღო ისლამის და თურქმა ტბეთის, რომელიც ჩამოაყალიბა 919 წელს ტბეთში, ნანახია ნუსხური ასოებით შესრულებული სულთა მატიანე, სადაც 588 ადამიანია მოხსენებული და მათ შორის ერგელიძე. ეს ინახება სანქტ-პეტერბურგის აღმოსავლეთმცოდნეობის ინსტიტუტის ქართულ ფილიალში და იქ მოხსენებულია ვინმე ნიკოლოზ და მართა ცოლქმარი ერგელიძეები, აგრეთვე როსტომ ერგემლიძე. ისე რომ ჩვენი გვარის ძირი, პირველი ასე ვთქვათ ტექსტი, ნაპოვნია და ვეყნობით მე-12 საუკუნიდან. შემდეგ მე-15 საუკუნეშიც არის ეს, მაგრამ უკვე მიგრირება განიცადა ისლამის და მაჰმადის ჯუს გამორიდებულმა უძველესმა ერგემლიძეებმა და ჩამოაყალიბეს მაჭახელას ხეობაში, რომელიც არის ჭოროხის მარჯვენა შესართავი, ერგე, სოფელი ერგე. მაგრამ იქაც უკვე მე-15 საუკუნეში, როდესაც მოვიდა ის სამწუხაროდ ისლამი და მაჰმადის ჯული, იქიდან გამოერიდნენ ამ საშინელებას და სამნაწილად იმერეთში დასახლდნენ. ეს არის ჭიათურის რაიონის სოფელი ზედარგანი, საიდანაც ჩემი ძირია.
აგრეთვე ალისუბანი და რუფოთი თერჯოლის რაიონში და აგრეთვე სოფელი მუხურა ტყიბულის რაიონში. А გარდა ამისა გადმოვიდნენ მოკლეგზით ქართში, ეს არის ზემოხვითი და ერთი ნაწილი გადავიდა კახეთის სოფელი შალაურია, სადაც 24 ოჯახი ერგემლიძე მრავალრიცხოვანი ჩვენ შედარებით მრავლად არიან ერგემლიძის გვარის წარმომადგენლები. Ხოლო ჩვენი შეხვედრა ერგემლიძეების საორგანიზაციო ოფიციალურად დაარსდა 2011 წელს, როდესაც გვარების ცნობილმა პროფესორმა იაკობ ახოვაშვილმა ბატონი გრიგოლ აბაშიძის მეშვეობით, მაშინ მწერალთა კავშირის თავმჯდომარე გახსნათ, ბატონი გრიგოლი, რომელიც წარმოშობით არის ჩვენი სოფლიდან, სოფელი ზედარგილიდან. მან გააცნო ომარ ერგემლიძე, ჩვენი სოფლელი წარმოშობით, რომელიც იყო საქართველოს, ну, საბჭოთა პერიოდია, საქართველოს მომარაგების სახელმწიფო კომიტეტის წარმომადგენლის მოადგილე ქაღალდიძა ხეწკის დარგში. ბატონ იოსებ აღუაშვილს ქართული წიგნისათვის გვარი და გვარიშვილობა ჭირდებოდა ეს მაღალხარისხოვანი ქაღალდი. Და გაიცნო ომარ ერგემლიძე, რომელიც გააცნო შემდგომში კახელ ერგემლიძეს და ამის შემდგომ, ეს არის 1982 წლის გაზაფხული, კახელმა ერგემლიძემა და მიგვიპატიჟეს სოფელ შალაურში და იმერელი, თბილისელი და კახელი ერგემლიძეების შეხვედრა მოხდა. მე მაქ დასურათებული ეს ჩემ სოფელში გაკეთებული მაქ აგრეთვე მუზეუმი, სადაც ეს სურათები ყველაფერი ინახება. მე წამოღებული მაქ, მაგრამ ფლეშკაზე სამწუხაროდ არ ვიცოდი რა, უბრალოდ სურათები წამოვიღე. Და იქიდან დაიწყო ჩვენი სურათების გაუშვებ ჩვენ და თანამონდე, ანუ ნახავს მაყურებელი. იქიდან დაიწყო ჩვენი გვარის, ასე ვთქვათ, ხშირი კონტაქტები ერთმანეთის უფრო ჩახუტება და იმერულად ვამბობ მოფერება, ვიდრე მანამდე გახლავთ და ყავს სახელოვანი ხალხი წინაპრებიდან. თუ ხავთ გვარში საეკლესიო ბირები. Საეკლესიო ბირები იყვნენ, მაგრამ წმინდანი არ ყავს. აჰა. წმინდანი სამწუხაროდ არ ყავს, მაგრამ ყავს მეომარი ხალხი, ცნობილი მეომარი ხალხი, სხვა შორის იყო ეგეთი ბაანა ერგემლიძე, ზედარგნელი, ჩემი წინაპარი, ბაბუის მამა, რომელიც დააჯილდოვა სოლომონ პირველმა, იმერეთის მეფემ, მამულიანი აზნაურობით. თავისი შვილის ისტორიული პიროვნება იყო ალექსანდრე გადარჩენისათვის. 10 წლის ბიჭი იყო, რომ სიკვდილს გადაარჩინა ამ ბაანა ერგემლიძე ყოფილა პაპუნა წერეთლის დამცველი მეომარი. და პაპუნა წერეთელს იმერეთში ყავდა ბატონი მეფის წული 10 წლის სამოყვანილი, სანადიროთ საწალეკის მთაში ასავლიდნენ, ბარსლიდნენ და გამოვარდილა, როგორც გვეუბნება ეს ძველი ისტორია, დედა ტახი თავის შვილებით და ესენი ცხენებით იყვნენ, რა თქმა უნდა, და შეშინებულები მას დათვიც კი ებრიდება, როცა თავის შვილებთან ერთად არის და ეს ბავშვი დარჩენილა ძილს და ამ ბაანა ერგემლიძემ მოასწრო შვილდის არის, რომ დაჭრა ისა და გაიქცა, ის გაუხვია და გადარჩა და 5 თუ 7 კილომეტრის შემდგომ იპოვეს ეს ტახი. და ეს ამბავი სახთუხუცესმა პაპუნა წერეთელმა მოახსენა სოლომონ პირველს და სოლომონ პირველმა სოლომ პირველის დროს არის ბრეგვაძეები ჩვენი გვარსაც მიღებული ძალიან კაცირებული აზნაურობა, ისე რომ აბა გამოჩენილი ადამიანები თუ გყავთ გვარში? გამოჩენილი ადამიანები გყავს ბლომართ. კი ბატონო, შეგიძლიათ ჩამოთვალოთ
Cer. Cina perioadă, să vă gândiți, bani, ergemenți, de mogaxeneț. Ata și da, zormoza, aticlis, țar, genata, țicși, cutatel, gaena, țelși, pagrate, stazași, nahebe, signi, țar, genili, ali subneni, lazare, ergemenți, romelmați, tavici, chmebi, Ioane, Datuna, Gheorghi, da, Cehnia, Cecira, Gelatic, Monastir, au smicerit la Smaunda. E s-a luat și robili, Udel Monazonic, asta, test Lazare, Ergemlize. Agresul și Mizlia, Tua, Irelim Sofliomi, Sărkini, Joaris, Ordenosani, Severian, Ergemlize, Valerian, Ergemlize, Icos, Tiaturis, Șaui, Imsaukunis, da, s-a spus, Tiaturis, Șaui, Quis, Tamam Zazebelta, Sazogadovic, Savjomare. Este o ufrosi biza. Mama ce mi-a urmat să-l zadeg ahtat, Tiatul Marganesis, Tens Martolis, Muadgile. Tiatul a Cnobilia, Ioane Ergemlizit. Agrețe, Datico Ergemlizit, Citel director su Zahoden, Mas, Joriada, Giaculada, Tengiz Ergemlizit, Mama. Nu, Jori Ergemlizit, tu ai mogut să ne mai faci, Tiatul. Datunas mama. Tia, da, erteti, datunas sam tuharot gazda i cvala, še san i sam jahal gazda kalci. Holo, dati ko je organizat, i tel direktor su zahoden. Iko gide cnobili meguine, sazanoči buba je organizat. Es halki, da, iko tfilisi, universitetsi, kreditevis, kasenu da iz kamge, arči le organizat, da še makis martolis, pirveli muadgi le iko, Cnobili Tamada, Nodar Dumbazis, Eduard Cevardnazis, Vajaj Gentis, Amati Megubari, Otan. Da, Alfri, Gamitare, Uli, Adamiani. Holo, Ahalita, Obis, Ergemize, și Șemizluia, Moklet, Gitrat, Nodar Ergemize, Romel Mazgai Marjoa, Am Ion Ergemize, Șuli, Damsa Kulebuli, Hatari, Romel Mazgai Marjoa, Tid Concurs și Rodusa, Operi, Teatri. Ahalina, Zakare, Montada, Misi განათების ჭაღით დიდი კონკურსი იყო ავსტრიელებს და ფრანგებს აჯობა და დღევანდელ დღესაც ალამაზებს ის ჭაღი ჩვენ ამ კულტურის ცენტრს. Აგრეთვე მეტყევე გურამ ერგემლიძე ცნობილი მეომარი ყავდა ამ აფხაზეთის სამწუხარო ომებში თამაზ ნოდარიძე ერგემლიძე რომელმაც televiziit iqo gadaghebuli merve polkshi shesulma or general shubze iaraghi dado da sami tanki maganda qopilma tavdatsvis ministra mere invalidi gaxta gvari damavits da ukasravat tsamoires aqarashvize saubro dia aqarashvize amerikis shertsebul shtatebshi qvas ertsi ojakhi Zaza Ergemlize, რომელმაც milionerea oficialulat, ჩამო აყალიბა მსოფლიო სხვადასხვა 68 ქვეყანაში აქვს თავისი მაღაზიები. Გამართლებიათ ერგემლიძეებს. Ну, შეიძლება ასე ითქვას, არა მარტო მილიონობით, არამედ ჩვენი ჯიშით, ჩვენი სისხლით და ჩვენი გვარით. Მსოფლიო ჩემპიონი ყავს. Გავითვალისწინებთ იმათ, რომ 1000 ოჯახი არის ერგემლიძეების. I milioner se uzlia amatas Felix Guziatskoi. Sorcholis chesanishnavi gogonaqas blogeri akhagazaba gogona Stefania uqe Amerikis shertsebul shtatebshi tsnobilia Stefania Ergemlizea. Pegurteli qvas Mishail Ergemlize. Chemi shuli damsakhurebuli tsnelia gitkharis sofliyo chempionis Guram Turshulis tsnelia da Tbilisi Sakhmetipo Universitetis Kalagurtsis gundis tsnelia. Nu, ce mi-i zile, veru mi s-au vrut, au dat rostul mergem lize, au dat sahure guli pedagoge, nana Ivane Sasuli mergem lize, sofis meu nu, dat sahure guli mușage, șaloada, robizon mergem lize, ies cahetit mergem lize, zgane cu sneva, romelic, ușurueli halhida, sulisini cu maspin zlobenda, sicetit da, ქართული გაგების და უფალთან მიახლოების ხშირად საშუალებას გვაძლევენ და
Aia ce mi-l ia, cu arte, la cuen, cu el aș fi cum am dat, a fost cu arte, cu ars, moțons, moțaus, etapa neba, cu el ce mi-a și cu ars ce mi-a scuneli, cu el care ați mogat să ne vați. Da, zera huli cartoli, goare, ișui, atât, mai greu. Arianda, ilia mea ore, mat, abati e școala pe tot, hovarom, unda, ageton, rabat, rabat, sa isetiro, mi zgoare, da, chadges, scrianului, mai șa. Agram, ce n-ar avea, n-ar avea, smetman, da, ce n-i devizia, ergemnize, mi-sme, mogle, ce mi patara, da, e pe ea, sa, ilias, sabas, Akakis, Vajas, Zviats, Merabis, Muhrans da Anas, etapane da gahkevi matgzas, ismine magli tufli sitkovi kartvelebu. Dadekit ertat, dadekit ertat, dadekit ertat. Ena tsvali mese. A ehla bindah kitkot, socialuri proiektebi tu gapt, angarisi gapt gaxsneli, kanjirovul ojahebs tu ehmarebit. Ehmarebit, mara angarisi gaxsneli, ara gaxsneli, ehmarebit, Sfârșitul se poate vedea că răzmugăsene țuani genezii de cantăușe bizațgilepși, țuani avașene țuani sofelși. Țuina Gheorghe Sahelo biseclesia. Malodet. Muzeum i gawaketet da nenela vavsept a muzeums da nu ar vaqdebit harset siketes mar angarishi gaxs es tken khart magari nu ise ra stilokt rom es jobia ro jobia upro magari momoval taobas amas uchenet tken ratmaunda ai khla tken rom itsodit khval samshabats dia sagamos atsatse teve kartulze ikneba tkeni gadatsima tsava da Ai ergemilizeps rasetui, tres aris cu nisava. Gigureps ergemilizeps gara martos hoagoarebits. Ratmaun. Tu rasetui. Ratmaun. Tavaria rats mugaxenet, kartvelebi, viqot ertat. Rotsa gaqopilebi varts, rotsa ertmanes krinchashi udgevarts, rotsa sheizleba shestomit susqvan kharet dgavart, vitsodet erti. Uflis sitkvebi rom gulshi tu siqvaruli ar gizevs tu genshi siketi ara gak tu uflis ar gtsans mashin qoveltvis damarchebulebi viknemit da kartveloba qoveltvis gamarjvebuli iqo rotsa ertat idga da uflis jeroda ai kha ratchevo zhurpasebo ასეთი ბწყინვალე ადამიანი სტუდიაში და მე ამას ერთს ვიტყოდე დილით რომ გაიყვიძებს ყველა თქვენთაგანი არ აქვს მნიშვნელობა ძლოვანებას პირველი უნდა გითხო თქვენ თავს დღეს მე რა უნდა გავაკეთო დაანებე თავი საკუთარ დედმამას შვილებს ყველაფერს საქართველოს მაღალფარდოვან სიტყვებს აი მე რომ გავიყვიძე დღეს რა უნდა ვაკეთო თუ ადამიანი რომ გაიყვიძებს დილით უფლისნებით ხოლმე მოგანიჭათის დღე და არ იცი სად წახვიდე რა ქნა რა უნდა გააკეთო მაპატიეთ მაშინ ნაკითხო თქვენ თავს მაშინ ვარ ცოდვა იმიტომ რომ ადამიანს იმდენი საქმე აქვს მაპატიეთ ადამიანს რომელსაც აზროვნებს მე ვსაუბრობ თორე თუ ადამიანს გონება აღარ აქვს იმის მაგივრად უკვე მის გვერდში მყოფი ადამიანი აზროვნებენ და აკეთებენ იმას რაც აუცილებელი ამიტომ პირველ რიგში პატივი ვცეთ ჩვენ წინაპრებს ჩემი თხოვნა იქნება წინაპრებს რომლებმაც ლამაზი გვარი ჩაგაბარათ ლამაზად მოიტანა აქამდის წეხან საუბრობდით არ შეურცხვენია არ გაულაძღია ამიტომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ თუნდაც მცირედი ისტორია იცოდეთ იმ გვარის რომ თქვენ მომავალთაობას სპორტსმენია პოეტია აცხადებენ საზღვარგარეთ მიდის და აცხადებენ ერგემლიძე და არ იცის იმ ერგემლიძენ საიდან მოდის ეს საცოდაობა იქნება
სირცხვილი იქნება. Amitom chemoz vipasebo. Aseti cheni gadatsenebi tsqinvale baton mager mogaxsena tergemlizebs mtsire istoria ergemlizebze tu dainteresdebit shekhval tergemlizebis gvaris tsinavzgolta gverdze da ukavshirdebit mart da sheigribot tsqini una gamoitses broshurebi da imedi aris sva gvarebits mogbadzaven და ეს ყველაფერი იქნება მომავალი თაობის საკეთილდღეო და საქართველოს საკეთილდღეო. Და პირადად თქვენთვის, გვარიშვილებო, დიდი მადლობა რომ გვისმენთ და გვიყურებთ. ზანედგენაცალი. Ნუ მივატოვებთ ჩვენი მამაპაპისეულ მიწებს. მიწებს, მიწებს, საფლავებს, ძვლებს, იმ ხნეობას, იმ ზნეობას და იმ დიდ სიკეთეს, რასაც ქართველობა ქვია. იწყება იმ ადგილის დედიდან. Ce mă bată, nebă, da, calbată. Cargă-mi zadevă, dă-te, șerde, șerde, drăgăți.